საქართველოს ხელისუფლება ოპოზიციის მხარდამჭერებსა და ჟურნალისტებს ძალადობისგან ვერ იცავს. ამ განცხადებას საერთაშორისო ორგანიზაცია Amnesty International აქვეყნებს. წინასაარჩევნო ორგანიზაციამ სპეციალური დასკვნა გამოაქვეყნა. განცხადებაში ის ფაქტებია ჩამოთვლილი, სადაც ოპოზიციისა და მედიის მიმართ ძალადობა დაფიქსირდა. განცხადებაში მოხვდა ქართული ოცნების მიერ გამართული აქციების ჩაშლა ფიზიკური დაპირისპირებით, კარალეთისა და მერეთის ინციდენტები და გაურკვეველი მედია ჯგუფების მიერ ჟურნალისტების დევნის შემთხვევები. მათ შორის სააგენტო ინფოცხრისა და სტუდია GNS-ის თანამშრომლებზე განხორციელებული ზეწოლის კონკრეტული ფაქტები. Amnesty International-ი შესაბამისი ინციდენტების სამსახველ ვიდეო მასალასა და დაზარალებული ჟურნალისტების მონათხრობს იშველიებს და მთავრობას მიმართავს. საერთაშორისო ორგანიზაცია ხელისუფლებას მოუწოდებს უზრუნველყოს ყველა პირის გამოხატვისა და შეკრების უფლება და დასაჯოს ძალადობრივ ფაქტებზე პასუხისმგებელი ყველა პირი. Amnesty International-ი ასევე ითხოვ ჟურნალისტებზე ძალადობისა და მათი დაშინების ფაქტების სასწრაფოდ გამოძიებას. ამავე განცხადებაში ავტორების სახელმწიფო სამსახო აუდიტის სამსახურის ქმედებებსა და მაესტროსა და გლობალ ტივის სატელიტური ანტენების დაყადაღებასაც ეხებიან. მიმართვაში ნათქვამია, რომ ახლად შექმნილი სახელმწიფო აუდიტის სამსახურს, ანუ ძველ კონტროლის პალატას, ამორჩევითი და ხისტი მიდგომების გამოყენებაში ადანაშაულებენ.